ერთი კვირის წინ გაუჩინარებული პოლიციელის ლაშა კურტანიძის დედა მეცხრე არხის კადრებში შვილის ერთ-ერთი გამტაცებელი ამოიცნო. დედა იხსენებს, რომ გატაცებიდან სამი დღის შემდეგ რამდენიმე წუთით სახლში დაბრუნებულ შვილს თან პოლიციელი ახლდა, რომელიც მას ბერიაშვილად გაეცნო. ეს პირი კურტანიძეების სახლში მეორედაც გამოჩნდა, თუმცა ამჯერად ის უკვე ლაშა კურტანიძის ცოლის აყვანის სპეცოპერაციაში იღებდა მონაწილეობას. Სპეცოპერაციის კადრებისა და ძებნაში მყოფი პოლიციელის, ლაშა კურტანიძის მეუღლე მეცხრე არხში წერილის მიტანიდან ერთ საათში ახლავთ ტელეკომპანიის ჟურნალისტებმა გადაიღეს. კადრებში სპეცოპერაციის მონაწილე სამოქალაქო ტანსაცმელში გამოწყობილი ოთხი ახალგაზრდა ჩანს, მათ შორის ერთ-ერთი შეიარაღებულია. ესენი ვინ არიან? სამართალდამცავები არიან თუ კრიმინალები არიან? სწორედ ამ კადრებში ამოიცნო კურტანიძის დედამ სავარაუდოდ ერთ-ერთი გამტაცებელი, ვინმე ბერიაშვილი, რომელიც მას გაეცნო როგორც შვილის თანამშრომელი კასპის პოლიციიდან. ეს პიროვნება ვნახე ორჯერ რა მე. ერთხელ რომ ჩემ შვილს მოყვავი თუ თანამშრომელი, დედა ის ჩემი კასპის თანამშრომელი არისო, მეორეჯერ იყო კიდევ მერძლის ასაყვანად რომ მოვიდნენ, ისო ეს ბიჭი მოვიდა მაშინ. რა ჩვენო თანამშრომლები ვართ ლაშასიო რა. ეს პიროვნება არის ბერიაშვილი გვარად. უკაცრავად, რატომ დააკავეთ? სწორედ ბერიაშვილი იყო ერთ-ერთი, ვინც ოჯახის წევრების თქმით, სპეცოპერაციის დროს უხეშობით გამოირჩეოდა. მათთვის არაუხსნიათ მიზეზი, რის გამო აკავებდნენ ლაშა კურტანიძის მეუღლეს. ლაშა კურტანიძის წერილის გასაჯაროების შემდეგ ოჯახის წევრები შინაგან საქმეთა სამინისტროს მაღალჩინოსან გიორგი გერეჭკორის ვიდეო კადრებში გამოსახული ვინმე ბერიაშვილისა და ერთ-ერთი თანამშრომლის ქურივიშვილის დაკითხვას ითხოვენ. ოჯახის წევრები ფიქრობენ, რომ გამოძიება უნდა დაინტერესდეს შიდა ქართლის სამხარეო პოლიციის უფროსის შოთა როსტიაშვილის დაკითხვითაც. სწორედ მან გაუშვა აჭარაში მივლინებით 27 წლის პოლიციელი ლაშა კურტანიძე, რომელიც მოგვიანებით, როგორც წერილში აღწერს, სამინისტროს თანამშრომლებმა გაიტაცეს და აწამეს. გერეჭკორმა და მისმა ბანდიტური მენტალიტეტის ხელქვეით თემა გამიტაცეს ყარიათიდან, სადაც თვითონ მივლინებით ვიყავი და ამიყვანეს ტყეში და მოღალატის სტატუსით ფიზიკურად გამისორდნენ. კურტანიძის წერილთან დაკავშირებით შინაგან საქმეთა სამინისტროში მეორე კვირა კომენტარს არაკეთებენ. ვერ გავაკეთებ კომენტარს. თემაზე არ საუბრობენ ლაშა კურტანიძის უკვე ყოფილი თანამშრომლები კასპის პოლიციაში, სადაც აღმოჩნდა, რომ ვიდეო კადრებზე აღბეჭდილი ვინმე ბერიაშვილი იქ საერთოდ არ მუშაობს. კურტანიძის საქმეში სახალხო დამცველი ჩაერთო.